გამარჯობათ, მე ვარ თემო ფხალაძე. სადაც სამი წელია რაც ამ სფეროში ვარ, ანუ პროგრამისტი ვარ და კონკრეტულად ფრონტენდის მიმართულებით მუშაობ. ანუ ამჟამად მუშაობ აჭარაბეთში და პარალელურად ჯავახში ვკითხულობ ლექციებს. და მოდი ამ შემთხვევაშიც JavaScript-ზე ვისაუბროთ. ანუ კონკრეტულად JavaScript-ი პროგრამირების ენა, რომელიც ძირითადად გამოიყენება ვებზე, აქვს თავისი სპეციფიური სინტაქსური განსხვავებები სხვა ენებისგან განსხვავებით, მაგრამ ლოგიკა ძირითადად ერთი და იგივეა. ანუ ეხლა ამისთვის ტესტირებისთვის თავიდან დასაწყებად, თქვათ გამოვიყენოთ ესეთი ტული, რადგან არ დაგვჭირდეს თქვათ HTML დოკუმენტის შექმნა, ან მსგავსი, ჩავთვალოთ, რომ ეს არის ფაილი ამ შემთხვევაში, სადაც HTML-ს დავწერთ, ეს არის ფაილი, სადაც CSS-ს დავწერთ და ეს არის ფაილი, სადაც JavaScript-ს დავწერთ. უბრალოდ არ დაგვჭირდება ლოკალურად რამე კონკრეტული ფაილის შექმნა და მაგასთან მე ბრაუზერის გახსნა, დახურვა და ასე შემდეგ. ზოგადად, როგორც ყოველთვის, ყველა პროგრამირების ენას თან ახლავს ძირითადად ჰოსტინგი. ეხლა მოდი ცოტა გავარკვიოთ მარტივად ჰოსტინგი რა არის. ყველა პროგრამირების ენაში გვაქვს რაღაცა მნიშვნელობები, სადაც რამე კონკრეტულს ვინახავთ. ამას უწოდებენ ცვლადებს. JavaScript-ში ეს კონკრეტულად იწერება var keyword-ით, იმისათვის რომ თქვა ჯერ გავაკეთოთ ცვლადის აღწერა, სადაც რამე კონკრეტული ინფორმაცია უნდა შევინახოთ, აუცილებელია რომ წინ დავწეროთ var და მერე რაც გვინდა, რომელიმე ცვლადი, რომელიმე კონკრეტული ცვლადის სახელი, ამ შემთხვევაში იყოს მაგალითად ტესტი, ხო? სხვა პროგრამირების ენებისგან განსხვავებით, ძირითადად ყველა ენაში საჭიროა ხოლმე განუსაზღვროთ, როცა ცვლადს ვაცხადებთ, განუსაზღვროთ ცვლადის ტიპი. როგორი, რიცხვით მნიშვნელობის არის, მთელი რიცხვია, უარყოფითი რიცხვია, თუ უბრალოდ string-ი, ამათ შორის განსხვავება ეხლა რა არის, ხო? როცა უბრალოდ integer-ს ვაცხადებთ, integer-ი აუცილებლად უნდა იყოს 1, 2, 3, 4, 5-იან, ესეთ მრგვალი რიცხვი, ხო? როცა float ტიპის ცვლადს ვაცხადებთ, ეგ არის ამ შემთხვევაში 1.2, 1.3. ხო, string-ი არის ორ ჭყალში მოქცეული რამე ტექსტი, სახელი, ნებისმიერი, თუნდაც რიცხვი ერთად. ტესტ 1. ამ შემთხვევაში, ამის აუცილებლობა JavaScript-ში არა გვაქვს. ხო, ეს რაც შეეხებოდა ტიპების განსაზღვრას, ხო? და სხვა პროგრამირების ენებშიც აუცილებელია, როდესაც ტიპს განუსაზღვრავთ, მერე, ჯერ განუსაზღვრავთ ტიპი, მაგალითად რა ტიპის არის integer-ი და მერე მაგალითად ამ ტესტ ცვლადს მივანიჭოთ რამე კონკრეტული მნიშვნელობა, მაგალითად ამ შემთხვევაში 1. ხო? ეს JavaScript-ში ამის მნიშვნელობა, ამის ეს არა გვაქვს, აუცილებლობა, უბრალოდ ვიყენებთ var keywords, შემდეგ წერთ ტესტ, ცვლადის სახელს, მაგალითად ტესტი, მერე მინიჭების ოპერაციის სიმბოლოს და შემდეგ უწერთ რა მნიშვნელობას, რა მნიშვნელობა აქვს ამას, int-ია და int-ი, მთელი რიცხვია, უარყოფითი რიცხვია, string-ია თუ ასე შემდეგ. მაგას უკვე თვითონ ბრაუზერის engine-ი იმაშობა განსაზღვრავს. თუ string-ს გადავცემთ, string-ი ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა გადავცეთ ჭყალებში. მოდი ახლა ამ შემთხვევაში მივანიჭოთ ტესტს რამე კონკრეტული მნიშვნელობა 1 და ვნახოთ, რომ ამ ტესტს ნამდვილად მიენიჭა ეს მნიშვნელობა. ამისათვის აუცილებელია ესეთი console log, ესეთი მეთოდის გამოძახება და აი აქ შიგნით წერთ უკვე ამ კონკრეტული ჩვენ ცვლადს რაც გვაინტერესებს. და ეხლა გავხსნათ და აი დაგვიბეჭდა 1. ხო? აი ამ ჯერ ჩვენმა ბრაუზერმა მოიცა ჩვენი ბრაუზერი მოიცა engine-ი, რაც ჩვენ რა კოდსაც წერთ ეხლა, შემდეგ ბრაუზერში ჩადებულია ამის engine-ი, რასაც წერთ, ის ბრაუზერს უთარგმნის თავის კონკრეტულ ენაზე. და ეს ჩვენ კიდე ჩვენ დაწერილ კოდს ვითარგმნის ჩვენ ენაზე, რომ ცოტა ადამიანურად და მარტივად გავიგოთ. კარგი, აქ ჩვენ მოცემულ რაღაც ცვლადს მიენიჭა 1 და დაგვიბეჭდა ნამდვილად, რომ ჩვენი ცვლადი უდრის 1-ს. ეხლა string-ის შემთხვევაში, ხო? წერან
მოდი ეხლა ვთქვათ მაგალითად მივანიჭოთ 1.2. ხო? ეხლა დაგვიბეჭდავს რომ ჩვენ ტესტს მიანიჭა 1.2. ანუ აქ არ ვართ JavaScript-ში, არ ვართ იმაში შეზღუდულები, რომ ანუ როცა რამე კონკრეტულ ცვლადს ვაცხადებთ, წინ და ანუ ავწეროთ რა ტიპის იქნება ეს ცვლადი. უბრალოდ შეგვიძლია მივანიჭოთ და თვითონ engine-ი განსაზღვროს მაგას. მაგალითად ეხლა მივანიჭოთ string-ი jlab 2017 ამ შემთხვევაში. და როდესაც დავბეჭდავთ, დაგვიბეჭდავს strings, რომ jlab 2017. ანუ JavaScript-ისთვის მნიშვნელობა არ აქვს. ანუ მნიშვნელობა აქვს უბრალოდ ჩვენ არ გვჭირდება იმის განსაზღვრა, თუ რა ტიპის იყოს ეს რამე კონკრეტული ცვლადი. მოდი ახლა ანუ უბრალო არითმეტიკული ოპერაცია ჩავატაროთ. მაგალითად, ორი რიცხვი შევკრიბოთ და მაგათი ჯამი გამოვიტანოთ კონსოლში. ხო, ანუ ამისთვის სრულიად საკმარისია, მაგალითად ავწეროთ ერთი ცვლადი. ან ხო, ერთი ცვლადი, მაგალითად 3. ეს 3 უბრალოდ არსებობდეს და დავწეროთ ესეთ რაღაც. 3 უდრის 5 2 plus 1. და ეს დავხუროთ. ეს ეხლა ჩვენ კონსოლში უნდა დავწეროთ, რომ დაგვიწეროს 3. აი, ჩვენმა კომპილატორმა დაგვიწერა, რომ ეს ჩვენი რაღაც კონკრეტული მნიშვნელობა უდრის 1-ს. ეს ესეთი რაღაცა შეგვიძლია მაგალითად var a და გამოვაცხადოთ var b. და ანუ ამ კონკრეტულ რაღაც a-ს და b-ს მივანიჭოთ რამე კონკრეტული მნიშვნელობა, ანუ ძირითადად ესე იქცევიან ხოლმე, მაგალითად a უდრის 1-ს და b უდრის 2-ს. ეს ნიშნავს, რომ ანუ როცა var ცვლადით ვაცხადებთ და შემდეგ, ანუ ეს უკვე გამოვაცხადეთ ცვლადი და შემდეგ გვინდა ამ კონკრეტულ ცვლადზე მოქმედება. ამის შემდეგ აღარ არის საჭირო var keyword-ის გამოყენება, რადგან engine-ი თვითონ ხდება, რომ ჩვენ ამ კონკრეტულ ცვლადს ვიყენებთ და ანუ არ შეგვიძლია ამ ცვლადის მეორედ გამოცხადებით, რომ მე ერთმანეთს შეერევა და ვერ მიხვდება ჩვენ კონკრეტულ რომელ ცვლადზე მოქმედებთ, ხო? და ანუ x 3-ში შეგვიძლია გადავცეთ უკვე კონკრეტულად a-ს plus b. და შედეგი იქნება აბსოლუტურად იგივე. აი, აქ მაგალითად თუ მივანიჭებთ კონკრეტ a-ს მაგალითად 5-ს, ეხლა მნიშვნელობას დაგვიწერ 7-ს, ხო? ანუ ჩვენ რა მნიშვნელობასაც მივანიჭებთ ამ ორ კონკრეტულ პარამეტრს, იღებს ზუსტად იმ მნიშვნელობას. და აი აქ რასაც დავწერთ, დაგვიბეჭდავს შესაბამის შედეგს. კარგი, ახლა ორი სიტყვით ვთქვათ, შევეხოთ ფუნქციებსაც, რას აკეთებენ ფუნქციები. ანუ ახლა ჩვენ ეს ყველაფერი დავწერეთ ხელით, ხო? ანუ მაგალითად გამოვაცხადეთ 3 ცვლადი a და b ცვლადი, ხო? და ამას ხელით მივანიჭეთ რაღაც კონკრეტული მნიშვნელობა. ფუნქციის შემთხვევაში არ გვჭირდება ყოველივე ამის ხელით გაკეთება, უბრალოდ ამისათვის საჭიროა ფუნქციას გადავცეთ რაღაც კონკრეტული პარამეტრები და ანუ ფუნქციის ტანში დავწეროთ უკვე იმის ლოგიკა, თუ ვთქვათ, როგორ ანუ გადაცემულ პარამეტრებს როგორ მოექცეს. ანუ ფუნქციის გამოცხადების სინტაქსი JavaScript-ში ეგეთია, function, შემდეგ წერთ ფუნქციის სახელს, მაგალითად 3 და უკეთებთ ორ ჭრილს და მერე ორ ფიგურულ ჭრილს. და ანუ ეს არის უკვე ფუნქცია, რომლის სახელიც არის 3 და აი ამ შიგნით რა კონკრეტულ ანუ რა მოქმედებასაც გავაკეთებ, ზუსტად იგივე რაღაც მოხდება. ანუ ავიღოთ ეს ამათი შეკრების ოპერაცია და უბრალოდ აქ დავწეროთ და აქ თქვათ აღარ არის აუცილებელი ახლა ნუ აქ ვიწარი ერთი და იგივე სახელი. აი შევუწავლოთ უბრალოდ ამას სახელი. ანუ აქ აირია რომ ანუ ფუნქციის სახელია, ფუნქციას ქვია 3 და variable-საც ქვია 3 და ანუ ვერ გაიგო ამ შემთხვევაში რომელს იყენებდით და გითხრა რომ შეასწორეთ. და ახლა ჩვენ შევასწორეთ, ხო? ანუ ახლა წერან თუ console log-ში უბრალოდ ამ ცვლადის გამოძახება გვიწევდა. ახლა უბრალოდ დაგჭირდება რომ აი ეს ფუნქცია გამოვიძახოთ. ხო, ახლა undefined. ხო, იმიტომ რომ ახლა ჩვენ არსად
არ ვწერთ იმას თუ რა გააკეთოს ამან, ხო? და ანუ როცა ფუნქციას ვიძახებთ, მაგ შემთხვევაში გვჭირდება იმან, ან რა უნდა დაგვიბრუნოს, ან წინააღმდეგ შემთხვევაში პარამეტრები უნდა გადავცეთ. მოდი ეს ცოტა ხნით ჩავკომენტაროთ და return და ნიშნავს, რომ როცა ამ ფუნქციას გამოვიძახებ, დამიბრუნდეს შემდეგი რაღაცა a + b. და ეხლა როდესაც გამოვიძახებ, დამიბრუნდა 7. ეს ანუ ეხლა მე აი ამას როგორც წერან ანალოგიურ სიტუაციაში, რო შევუცვალო მნიშვნელობა, მაგალითად რო აგადავცე, დამიბრუნებს იგივე შედეგს. შედეგი იქნება აბსოლუტურად იგივე. ეს ისეთი ფუნქციის სახეა, 2 არა და ამ შემთხვევაში რა გვინდა b რო გადავცეთ. იგივე 10-ია, ეხლა b-ს მნიშვნელობა რო შევცვალოთ. უკვე იქნება 8 + 7 ჩვენი შედეგი. კი ბატონო. კარგი. მოდი ახლა განვიხილოთ ისეთი ფუნქციები, ვთქვათ, აქ ამ ფუნქციაში არაფერი არ გადაეცემა, უბრალოდ რაღაც ოპერაცია ხდება, რა ფუნქციის გარეთ აღწერილი ცვლადები შედის ფუნქციაში და უბრალოდ იკრიბება. ხო, მოდი ახლა ნახოთ ისეთი რაღაცა, სადაც ფუნქციას შეგვიძლია გავატანოთ არგუმენტები. არგუმენტის გადაცემის სინტაქსია შემდეგნაირი, ანუ არ ვართ შეზღუდულები არგუმენტების რაოდენობაში და როცა ფუნქციის კონკრეტულ სახელს ვარქმევთ და შიგნით ფრჩხილების შიგნით უკვე შეგვიძლია გადავცეთ პარამეტრები, მაგალითად პარამეტრი 1 და პარამეტრი 2, ხო? და ეს აკეთებს შემდეგ რაღაცას. მოდი return-ი დავაკომენტაროთ და ვთქვათ, ნახოთ რა ხდება ამ დროს, ხო? და კონსოლში დავბეჭდოთ ჩვენი პარამეტრი 1 და პარამეტრი 2. აქამდე თუ უბრალოდ კონსოლში ვიძახებდით, კონსოლში ვეცდავდით, მოდი ეხლა ანუ გვჭირდება რაღაც, რაც ამ ფუნქციას გაუშვებს, ხო? ანუ აი აქ ლოგიკა გვიწერია რაღაცა, რომ ანუ აქ ჩვენ რაღაც პარამეტრებს გადავცემთ და ეხლა ამ ფუნქციის ტანში შიგნით გვჭირდება ლოგიკა, ანუ ეხლა უბრალოდ გვიწერია, რომ ჩვენ დაგვიბეჭდოს რაღაცა. ხო, ანუ ეხლა უბრალოდ console log-ში უნდა გადავცეთ პარამეტრი 1, ანუ რაღაც მნიშვნელობა, მაგალითად 1 და მეორე პარამეტრის მნიშვნელობა უნდა იყოს 2. და გავხსნათ. აი, დაგვიწერა პარამეტრი 1 და პარამეტრი 2. ანუ ეხლა შეგვიძლია ესეთი რაღაც გავაკეთებთ, ხო? ანუ ეხლა მოდი, ანუ აი აქ გარეთ აღწერილი ცვლადებით კი არ გავაკეთოთ ეს. უბრალოდ აქ გავაკეთოთ, რომ დაგვიბრუნოს, აი როგორც წერან აქ ხო გქონდა აღწერილი a და b რაღაც კონკრეტული ცვლადი, ხო? ამან გააკეთოს უბრალოდ return ანუ აქ უკვე პარამეტრი 1 plus პარამეტრი 2. ეს დავხუროთ და ესეც ჩავაკომენტაროთ. და ახლა აი აქ ჩვენ რა პარამეტრებსაც გადავცემთ, მაგალითად 5 და 10. და გავუშვათ. დაგვიბრუნა 15. ანუ აქ ეს ცვლადები საერთოდ არ გვჭირდება უკვე. ხო? აი ახლა უბრალოდ ამ ფუნქციას რაღაც მნიშვნელობებს, რაღაც კონკრეტულ მნიშვნელობებს გადავცემთ და უკვე ეს ამ კონკრეტულ მნიშვნელობას გვიბრუნებს. მაგალითად 5 + 5. და დაგვიბრუნდება 10. არ არის პლუსი, შეგვიძლია მინუსი დავწეროთ, ნებისმიერი არითმეტიკული ოპერაცია შეგვიძლია ჩავატაროთ ამ კონკრეტული რაღაც მნიშვნელობის საშუალებით, ხო? 5 + ხო, ანუ 5 - 5 ეხლა უნდა დაგვიწეროს წესით 0. კი, დაგვიწერა 0. მოდი ახლა, ანუ ეს ის ფუნქცია არის, როცა რაღაც კონკრეტულ შემთხვევაში გვიბრუნებს უბრალოდ რაღაც მნიშვნელობას. ანუ return-ის ქვემოთ ახლა ჩვენ რაც არ უნდა დავწეროთ, უკვე ამ ფუნქციამ აღარ იცის, რადგან ფუნქციაში თუ გვიწერია return, იმის შემდეგ ფუნქცია მუშაობას წყვეტს და აი რაც არ უნდა დავწეროთ ფუნქციისთვის, ეგ გასაგები, ანუ ჩვენი ფუნქცია ვერ მიხვდება მაგას, ანუ აი დავაბრუნოთ ეს. და დავწეროთ ისევ a plus b. და დავხუროთ. ხო, ანუ რაღაც რო გავაკეთოთ, ეხლა აქ უნდა ავწეროთ რაღაც ცვლადი, var 3 და შემდეგ აი ამ 3-ს უნდა მივანიჭოთ უკვე ეს კონკრეტული მნიშვნელობა. და უბრალოდ აი აქ console თვითონ ამ ფუნქციაშივე დავწეროთ 3-ის მნიშვნელობა. ხო? ეს
ეს ჩათვალა, რომ ამისთვის უკვე არ არსებობს. სახელი უწერი ერთ და იგივე ისე. აი ამ პარამეტრებს უკვე აქეთ ვერ ხედავს. აქაც რომ მივიტანო, გვიწერს, რომ ესა შეუძლებელია return-ის შემდეგ ამ ფუნქციამ რამე გააკეთოს. ხო? და ანუ თქვა თუ გვინდა ისეთი რაღაც, ანუ გვინდა რომ ბევრი რაღაც გავაკეთებიოთ ამ ფუნქციას, ხო? ანუ მაგ შემთხვევაში return-ს არ დავწერთ და უბრალოდ აი რაღაც ახალ ფლატს გამოვაცხადებთ. first და მაგას მივანიჭოთ, რომ აი პარამეტრ 1 პარამეტრს გამოვაკლოთ პარამეტრ მეორე. ცვლადები უნდა ავწეროთ აუცილებლად დაბლა ტირით. შუა ტირას ვერ ხვდება ამ შემთხვევაში და უბრალოდ აი აქ console log უკვე უნდა დაუბეჭდოთ ჩვენი კონკრეტული სამ, ანუ რა მნიშვნელობაც არის აქ. და მე უკვე ეს იმუშავებს. კარგი. ანუ პირველი რაც დაიბეჭდება ეხლა ჩვენთან, ანუ პარამეტრ 1 პლუს პარამეტრ 2, ანუ ეს არის ის მნიშვნელობები, რასაც ჩვენ ამ კონკრეტულ ფუნქციას გადავცემთ. შემდეგი მნიშვნელობა არის ის, ანუ ესეც შეგვიძლია დავწეროთ, ეს სამ უდრის ამ კონკრეტულ მნიშვნელობას, ხო? და აქ ანუ რამ კონკრეტული რომ ეს ეხა ეს ორი კონსოლოგი ერთმანეთში არ აგვერიოს და თუ გვინდა რომ ორი სტრინგი მაგალითად ერთმანეთს გადავაბოთ, ეს იქნება მაგალითად პირველი და პლუს ნიშნავს რომ ეს დასვავს ამის გვერდს, ანუ უბრალოდ ამას და ამას ერთმანეთის გვერდით შეერთებს და ისე გვიჩვენებს. და ეს იქნება უკვე მეორე. და აქაც პლუს. ეს ნიშნავს უკვე, ანუ ამ ორი ნიშნულობის ერთმანეთთან სტრინგად ერთმანეთის მიბმას, ანუ რომ დაგვიბეჭდეს. და ეხლა დავაკონსოლდოთ, ხო? და ანუ აქ დაგვიწერა რომ პირველია 0, ანუ ეს პირველი პლუს ამის ნიშნულობა მე პირველი და მეორე. ანუ ეს უკვე undefined არის, იმიტომ რომ აქ return აღარ გვაქვს. და აქ უბრალოდ ეს ფუნქცია უნდა გამოვიძახოთ. კი. function var sum კი ბატონო. ხო. ერთი სიტყვით ძირითადად ფუნქციის ძირითადი აზრიც ეგ არის, ანუ იმის ნაცვლად რომ ჩვენ რამე კონკრეტულ რამე მნიშვნელობებს გადავცემდეთ, უბრალოდ წერთ რაღაც ლოგიკას და მაგას გადავცემთ მნიშვნელობებს და როდესაც ფუნქციას გამოვიძახებთ, შემდეგ ის კონკრეტული მოქმედება მოხდება. მოდი ახლა ეს კონსოლში კი არ დავბეჭდოთ. უბრალოდ ჩვენ თლიან ანუ ჩვენ ბრაუზერში, ანუ ეს output-ი ნიშნავს, რომ ჩვენი ბრაუზერის ეკრანზე დაგვიხატავს უკვე ამ რაღაც კონკრეტულის მნიშვნელობას, ხო? ანუ აქამდე თუ console logs ვიყენებდით, ეხლა მოდი ამ ყველაფერს მე დროებით დავაკომენტარებ. და მოდი ვნახოთ, ეხლა როგორ დავხატოთ რამე ჩვენ კონკრეტულ ბრაუზერში, ხო? ანუ გამოვაცხადოთ როგორც წეღან, მაგალითად რამე ცვლადი, ისე ვიყოს 3 და ეს 3 უდრის სამ უდრის რა მაგალითად 2 პლუს 5 და წერტილით ამ ძიმით, ანუ აუცილებლად როცა რამე კონკრეტულის აღწერას დავამთავრებთ, ის აუცილებლად უნდა დაიხუროს წერტილ ძიმით. და შემდეგ გვინდა ესეთ რაღაც ის გვინდა რომ აუცილებლად გამოვიტანოთ ჩვენს Windows-ში, ხო? ანუ თუ გვინდა რომ ჩვენი Windows მივწვდეთ, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ HTML-ს, ეს არის ჩვენი HTML-ი, ეს არის ჩვენი დოკუმენტი და დოკუმენტში მინდა მე ჩაწერა document write და უკვე მინდა ჩაწერა ჩვენი რაღაც კონკრეტული მნიშვნელობა. და შვიდი. აი ავტომატურად დაგვიწერა ჩვენი კონკრეტული მნიშვნელობა. აი ახლა ამას თუ შევცვლით, ანუ ეს უკვე ჩვენი HTML-ი, თქვათ არა რამე კონკრეტული მნიშვნელობა.
ანუ არა კონსოლი რა წერან კონსოლში რომ დაგვებეჭდა, ანუ ეს კონსოლი ხო ის ადგილია, სადაც ჩვენი ბრაუზერი თუ რამე ჩვენ ბრაუზერს თუ რამე პრობლემა ექნება, ან რამე ერორის შემთხვევაში გვიწერს აქ, ხო? და ეს output ნიშნავს უკვე რომ აქ არის ჩვენი HTML ფაილი, ანუ რაც უკვე ამის შემდეგ შეიძლება რომ დაიწეროს. ანუ უბრალოდ კონსოლს და აი ამ დოკუმენტ write შორის არის განსხვავება. მოდი ახლა ისიც გავაკეთოთ. ანუ ერთი მაგალითი, მაგალითად რომ არ დაგაბნიოთ. ანუ შევქმნათ ახალი ფოლდერი. GS და ახლა გავხსნით ჩემ ედიტორს. Sublimes და ჩემ ფოლდერს ჩავამატებ. და თქვა წეგან ის თული რაში დაგვეხმარა. რომ აქ შევქმნი ახლა ერთ რამე კონკრეტულ ფაილს, მაგალითად index.html files და ჩვეულებრივად შევქმნი HTML სტრუქტურას და აი აქ უბრალოდ გავხსნი script text, ანუ JavaScript-ის ყველა ლოგიკა იწერება script text-ში, ანუ ამ text-ში მოქცეულ კოდს უკვე ჩვენი ბრაუზერი კითხულობს როგორც JavaScript-ის კოდს, ხო? ანუ მაგალითად var test რო გამოაცხადოთ, ეს უკვე ჩვეულებრივად იმუშავებს, ხო? აი, როგორც წეგან აი tool-ში დავწერეთ, მაგალითად test უდრის ors +1 და შემდეგ ეს დავხუროთ და ახლა გვინდა რომ console log ან კონსოლში დაგვიბეჭდოს ჩვენი კონკრეტული ცვლადი. და ახლა საჭიროა რომ უბრალოდ ჩვენი HTML ფაილი გავხსნათ. აქ შევინახე. და ამ ფაილის კონსოლი რომ ნახოთ ახლა. აი კონსოლში დაგვიბეჭდა რომ არის 3. ხო? ახლა მაგალითად შევცვალოთ და აი ეს დავწეროთ 5. და ეს დავარეფრეშოთ. ანუ ახლა არის უკვე 7. ანუ არაფერი განსხვავება არ იყო. უბრალოდ წეგან რაც გავაკეთეთ, ვაკეთებით ერთი კონკრეტული თულის დახმარებით. ახლა რასაც ვაკეთებთ, უკვე ვაკეთებთ ჩვენ კონკრეტულ HTML ფაილზე და მაგაზე მოქმედებთ. კარგი. და ახლა მოდი ვნახოთ, ანუ console log-ში და ახლა უბრალოდ document, ანუ ჩვენ Windows-ში ჩავწეროთ. write და აი ეს ტესტი. დავარეფრეშებ. აი HTML ფაილში ჩვეულებრივად ჩამიწერა ტესტი. აი body-ში ჩააგდო 7. კარგი. ანუ ეს შეგვიძლია მაგალითად ესე კონკრეტულ script text-ში ავიღოთ და წეროთ ჩვენი კონკრეტული HTML-ი, მაგრამ ანუ ეს ვალიდურად არასწორია. ყოველთვის JavaScript-ი როცა ანუ რამ კონკრეტულ ფაილში ან პროექტზე მუშაობენ, აუცილებლად შექმნიან ერთ ფოლდერს, სადაც უფრო კონკრეტულად დაარქვენ, ანუ მაგალითად ესე. აი ჩვენ ვაქვს JavaScript-ის ფოლდერი შექმნილი, გადავარქვათ GS project და გავხსნათ ესეთ Sublime-ში ხელთავიდან. და აი Sublime-შიც დავამატოთ ჩვენ ერთი ფოლდერი, სადაც გვექნება ყველა ანუ რომელიმე კონკრეტული JavaScript-ები და აი აქ შევქმნი ერთ ფაილს, რომელიც იქნება მაგალითად main.js და ანუ ეს თუ ვიყენებთ JavaScript-ის ფაილს, ანუ გვინდა ცალკე ფაილში დავწეროთ, ანუ აუცილებლად უნდა გქონდეს GS გაფართოება, ანუ როგორც HTML შემთხვევაში წერტილი HTML, CSS შემთხვევაში წერტილი CSS, ანუ როცა JavaScript-ს ვიყენებთ, გვინდა კონკრეტული ამ ფაილის გაფართოება. და მე შეგვიძლია უბრალოდ ეს კოდი აქედან ამოვიღოთ და წავიღოთ. აი სინტაქსი ზუსტად იგივენაირად დამიწერა. მე რო ახლა ეს კოდი წავიღო და HTML-ის ფოლდერში დავწერო, ანუ var keyword-ი რო გავურჩდა, ეგ ანუ ეს HTML გაფართოების ფაილი ვერ მიხვდება, რომ ეს უკვე JavaScript-ის კოდია. ესაც აღარ მჭირდება, მაგრამ ახლა მჭირდება ესეთი რაღაც, ხო? ანუ ეს მიწერია, მაგრამ ჩემი კოდი ახლა ამ შემთხვევაში ვერაფერს ანუ ვერ ხედავს ჩემი, ანუ მე აქ მიწერია, მაგრამ ეს ფაილი ვერ ხედავს, ხო? ანუ ამისთვის მჭირდება, რომ შემოვიტანო ეს JavaScript-ი და ეს შემოვაქვს script text-ში, ანუ ამ script text-ში წერან თუ კონკრეტულად შეგნით
რამე JavaScript-ი დავწერეთ, ეხლა უბრალოდ უნდა მივთითოთ SRC მისამართი, საიდანაც შემოგვაქვს, ხო? ეს არის ჩემი კონკრეტული index.html-ის მეზობელი ფოლდერი JS და JS-ში არის main.js ფაილი. main.js ფაილი. და ახლა უბრალოდ მისამართია არასწორად. აი ზუსტად ეს ჩვენი index.html-ი და ახლა მას გავხსნით ქრომში. აი ის კონკრეტული 7, რაც ჩვენ გვინდოდა. კარგი, მოდი ახლა გავაგრძელოთ, ხო? აქ კონკრეტული ცვლადები ვნახეთ, გამოვაცხადეთ, შევკრიბეთ და ასე შემდეგ, ხო? მოდი ახლა გავაკეთოთ როგორი რაღაც, ხო? ანუ ჩვენ აქ მაგალითად არ შეგვიძლია ამ კონკრეტულ ცვლადს მივანიჭოთ, აი მაგალითად var 3 და შეგვიძლია მივანიჭოთ რაღაც კონკრეტული მნიშვნელობა, ანუ 1 ხო? და თუ ამ 3-ს შემდეგ მივანიჭებ რაღაც სხვა მნიშვნელობას, მერე უკვე აი ხა დავწერო. აი აქ ეს ნიშნავს, რომ ანუ რაც ქონდა აქამდე მნიშვნელობა 1, ანუ მაგას უკვე ვეღარ ხედავს და იქ რომ მოვიდა, ანუ ამ 1-ის მაგივრად ჩაგვიწევს ამაში 2-ს. ხო, ახლა კონსოლს გავხსნი, აუტპუტი არ გვჭირდება და მივცევ რამს, აი 2. ამას თუ ახლა დავაკომენტარებ, მე რა მოქმედებას თუ არ გავაკეთებ, მაგ შემთხვევაში 1-ია. ხო, ანუ ახლა გავაკეთე და მოდი ამ ცვლადს მივანიჭოთ მაგალითად 111. და გავხსნათ JavaScript-ში. ანუ ეს ნიშნავს, რომ ამ 1-ს პრაქტიკულად ანულებს და ხელთავიდან ხდება ამის, ანუ var 3 უდრის 1, აი უდრის ტოლობა და 1 პრაქტიკულად ეს ოპერაცია ამ შემთხვევაში ხდება თავიდან. ხო? და მოდი თქვათ ახლა გავაკეთოთ ესეთი რაღაც, გამოვაცხადოთ მასივი. მასივი არის ესეთი რაღაც, ხო? ანუ გავიგეთ ცვლადი, ჯერ პირველ რიგში გავიგეთ ფუნქცია და გავიგეთ, ახლა მოდი გავიცნოთ მასივს. ანუ ახლა ხო შეგვიძლია მივანიჭოთ ერთი მნიშვნელობა და შემდეგ ვანიჭებთ ამის რაღაც კონკრეტულ, ანუ შეგვიძლია გადავაწეროთ რამე მნიშვნელობა, ხო? ახლა მასივის შემთხვევაში რა ხდება? ანუ აქ შეგვიძლია არა ერთი მნიშვნელობის მინიჭება, არამედ შეგვიძლია მივანიჭოთ ბევრი მნიშვნელობა 1, 3, 4, 5. ანუ ეს აუცილებლად უნდა გადავწეთ აი ოთხკუთხედ ჭრილებში და როცა ყოველი პარამეტრი ერთმანეთისგან უნდა გამოყოთ მძიმით. და ეხლა რო დავბეჭდოთ 3, დავგვიბეჭდავს უბრალოდ ამ მასივს. ამ მასივში არის ის რამე კონკრეტული ბევრი რიცხვები შენახული, რაც ჩვენ გვინდა. და თქვა თუ რომელიმე კონკრეტულის ამოღება გვინდა, ანუ ამ აქედან მაგალითად ამ 3 მასივიდან ჭირდება მაგალითად მეორე რიცხვი. ხო? ანუ როდესაც სადაც ჭირდება მაგის, ანუ ამ შემთხვევაში კონსოლში ვიბეჭდავთ, აქაც ოთხკუთხედ ჭრილს ვხსნით და გადავცემთ რამე კონკრეტულ მნიშვნელობას, მაგალითად 1, 2, 3 და ანუ ინდექსები, ანუ პრაქტიკულად აი როცა არის 1, ამ 1-ს აქვს თავისი ინდექსი ამ მასივში. როცა ანუ ამ 3 ელემენტს კონკრეტულად აქვს თავისი ინდექსი მასივში. 4-ს, 5-ს და ანუ ასე ყველა ელემენტს აქვს თავისი ინდექსი. ამ შემთხვევაში ხო და ანუ უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ როცა მასივს ვაცხადებთ, მასივის ინდექსების ათვლა იწყება 0-დან. ანუ ამ 1-ს, რაც რა მნიშვნელობაც აქვს, ანუ ამის ინდექსი ამ შემთხვევაში ხა 0. აი ამ მესამეს ინდექსია 1. 4 რა მნიშვნელობაც აქვს, ამის ინდექსია უკვე 2. ხო, ანუ აქ ახლა თუ გადავცემ 1-ს, მე უნდა დამიბეჭდოს 3. აი, დამიბეჭდა 3. თუ გადავცემთ ახლა აქ მაგალითად ბოლო მესამე ელემენტი არის უკვე ბოლო. ხო, აქ უკვე დამიბეჭდა 5. ანუ აქ არ არის აუცილებელი მაგალითად ეს იყოს სტრინგი. შეგვიძლია გადავცეთ -1.2 2.2 და სულად შეგვიძლია საერთოდ აქ გადავცეთ სტრინგი. და ახლა კონკრეტული ამ მნიშვნელობა კიდე მთლიანი მასივი დავბეჭდოთ. აი, დაგვიბეჭდა ჩვენი ის რაღაც კონკრეტული მნიშვნელობა, რაც ამ მასივში იყო შენახული. თუ რამე კონკრეტულს გვინდა მივიწოდეთ, მაგ შემთხვევაში წერთ მასივს, ანუ ოთხკუთხედ ჭრილს და მაგის კონკრეტულ ინდექსს, მაგალითად 5. ამ შემთხვევაში 5-ია 2.2. ახლა
დავბეჭდოთ მეოთხე ელემენტი -1.2 და აქაც დაგვიბეჭდა -1.2. ხო, კარგი. მოდი ახლა გავეცნოთ შემდეგ ოპერატორს, ანუ ესეც იყო მასივი და JavaScript-ში გვაქვს კიდე და ზოგადად ყველა პროგრამირების ენაში გვაქვს ობიექტები, ხო? ანუ დაახლოებით ლოგიკა რაღაცით გავს მასივისას, მაგალითად var sum უდრის და უბრალოდ ხსნით ფიგურულ ჭრილებს. და მოდი ეს ჩავაკომენტაროთ. და ახლა აქ დავწეროთ ესეთი რაღაც. ხო, ანუ მაგალითად first ორი წერტილი და რაღაც მნიშვნელობა, მაგალითად 1. მე მძიმე ისევ. second ორი წერტილი და 3. და მოდი ახლა ეს ავიღოთ და დავწეროთ კონსოლში. ეს გავასწავლოთ. და გავხსნით. კი. ანუ ეს არის ახლა ამ შემთხვევაში ობიექტი და ჩვენ კონკრეტულ ობიექტს, ანუ პირველი უდრის 1-ს, მეორე უდრის მესამეს. ანუ მასივის შემთხვევაშიც, მოდი მასივის დავბეჭდოთ და უბრალოდ სახელი მოდი array object შესაბამისი სახელები დავარქვათ. ეს არის მასივი და დავინახოთ კარგად. რომელსაც დავწეროთ და უფრო გავარჩევთ. ეს არის უკვე მასივი და თუ დავწერთ ობიექტს, უკვე ეს არის ობიექტი. და ობიექტის აქ ეს სტრინგება დამჭირდება. და ახლა რომელიმე კონკრეტულს თუ გვინდა მივიწყდეთ, ანუ მასივის შემთხვევაში გვჭირდებოდა, რომ რაღაც კონკრეტულ ოთხკუთხედ ჭრილში უნდა გადაგვეცა ინდექსი 1, 1, 2, 3, ანუ 4, ანუ შესაბამის მნიშვნელობის უკან რომელი ინდექსიც იდგა. ობიექტის შემთხვევაში გვჭირდება ახლა მივუთითოთ უბრალოდ არამედ ინდექსი, არამედ ანუ ამ შემთხვევაში ამის ინდექსია უკვე სახელი, ხო? და ობიექტში ესე კონკრეტული რაღაც კონკრეტული სახელიდან ამის ამოღება ხდება შემდეგნაირად, აი first პირველი ეს გავასწავლოთ. და აი ამ შემთხვევაში 1. ну ახლა დაგვიბეჭდა აი ამ ობიექტიდან ამ კონკრეტული 1 რაღაცის მნიშვნელობა. აქ მაგალითად გადავწყვეტ 100. ახლა დაგვიბეჭდა 100. ხო? ანუ მასივს და ამ შემთხვევაში მასივს და ობიექტს შორის ამ კონკრეტულ შემთხვევაში ის განსხვავება არის ახლა რომ აქ უბრალოდ ანუ ამ რაღაც კონკრეტულ 1-ს მივეცი თავისი კონკრეტული სახელი. და გამოძახების მეთოდია უბრალოდ განსხვავებული. მოდი ან ძირითადი ამის ის ანუ JavaScript-ზე ახლა ეს მინიმალურად ეს იყო, ხო? და ვთქვათ, მოდი ახლა კიდე მინდა დავამატო ასე ვთქვათ ესეთი ოპერატორი, ანუ თუ გავიარეთ var function-ები მასივი გავიგეთ რა არის, გავიგეთ ობიექტი რა არის, თქვათ, როგორ მუშაობს და ანუ თავისი რაღაც სპეციფიკური განსხვავებები, ხო? ახლა მინდა გავიარო for ციკლი და ვთქვათ, როგორ მუშაობს ჩვენი for ციკლი. ანუ არის ესეთი რაღაც, ანუ წერთ for და ჭრილებში ვანიჭებთ რაღაც მნიშვნელობას. var i უდრის 1-ს. ანუ i არის რაღაც კონკრეტული მასივი, ანუ i უდრის 100-ს ამ შემთხვევაში. შემდეგ პარამეტრს გადავცემთ რაღაც მნიშვნელობას, ხო? ანუ i მეტია, მაგალითად, ანტოლია 100-ზე. და შემდეგი პარამეტრია i++. და ახლა აქ დავბეჭდოთ console log i. და ნახეთ ახლა რა მოხდეს. ეს დავსწავლოთ. აი, ნაკლები ანტოლი. ერორ.
აი აქ დაგვიწერა უბრალოდ კონკრეტულად 100. კარგი, მოდი ეს გავიროთ ჩვენი მასივის შემთხვევაში. ხო? აქედან რომ ობიექტი ამოვიღოთ, ჩვენ გვჭირდება რაღაც კონკრეტულის ანუ არ დაგჭირდეს ისე რომ ამას რაღაც კონკრეტული ინდექსები გადავცეთ ჩვენ. ხო? ანუ თავიდან i უნდა იყოს 0. ხო? და i აუცილებლად უნდა იყოს თოლი იმ ხელა რამხელაც არის ეს მასივი, ხო? და აქ გადავცემთ array წერტილი length და ეს ეხლა მოდი ვნახოთ თქვა რას დაგვიბრუნებს array length, ხო? ანუ აქ გვიწერია console და მოდი ეს უბრალოდ აქ დავიღო და array length property array length ორი კონსოლი მიწერია ამას ამოვშლი და все. აი ამას ახლა დავასრულებ. და 7. ანუ რას აკეთებს array length? ნახეთ, ანუ აქ რო დავთვალოთ, ანუ გვითვლის array-ში, ანუ ჩვენს array-ში რამდენი ელემენტი გვაქვს? ანუ ამ შემთხვევაში აქ გვაქვს 1 ელემენტი, 1, 2, 3, 4, 5, 6 და 7. ხო? და ეხლა ესეთი რაღაც გავაკეთოთ, ხო? ანუ for-ში, ანუ გვინდა რომ ყველა ეს ელემენტი დავწეროთ სათითაოდ და გამოვიძახოთ. და აქ გვინდა ესეთი რაღაც, ხო? ანუ ეს უნდა იყოს, ანუ i უნდა უდრიდეს 0-ს, i უნდა იყოს ნაკლები ანტოლი ამასე და ყოველ ბიჯზე i უნდა გაიზარდოს 1-ით. კი ბატონო. და აქ გვინდა console log უკვე ჩვენი array და array-ში გვინდა ეს ინდექსი. აი და ზუსტად სათითაოდ დაგვიბეჭდა ეს მნიშვნელობები. ანუ ნახეთ ეს რა გააკეთა. ანუ თუ რამე კონკრეტული ინდექსის ამოღება გვინდოდა ჩვენი მასივიდან, ხო? ანუ ამისთვის გვჭირდებოდა რომ დაგვეწერა მაგალითად ეს სამ მასივი და ამ სამ მასივში გადაგვეცა 1, 2, 3, 4 ან 5, ხო? და ეხლა რას აკეთებს ჩვენი კონკრეტული for ციკლი? ანუ ამ შემთხვევაში პირველი რიცხვია 0, ანუ ეს i თავიდან გავუტოლეთ 0-ს. ეს i არ უნდა იყოს აუცილებლად ანუ array length-ზე მეტი, ანუ ჩვენ შემთხვევაში იყო, ანუ ამ მასივის სიგრძე, რამდენი ელემენტიც მაქვს ამ მასივში და ყოველ ჯერზე ეს i უნდა გაიზარდოს 1-ით. და შემდეგ დავბეჭდეთ ამ მასივის i, ანუ ამ i-ში პირველ ჯერზე მექნება 0, შემოვიდა პირველი 0 იყო, გაზარდა 1-ით, მერე უკვე გახდა 1. მერე გახდა 2, მერე გახდა 3, 4, 5, 6 და 7. როდესაც 7-ზე მოვიდა, აქ გაიარა, ანუ შეადარა, რომ i ნამდვილად ნაკლები უკვე ტოლი იყო 7-ზე და როცა უკვე შემდეგი ბიჯი მოვიდა და უნდა გამختارიყო 8, ანუ აქ i შეადარა, უკვე 8 მეტი იყო i-ზე, ანუ ამ პირობას უკვე აღარ აკმაყოფილებდა და всё. აი აქ ჩვენი for ციკლი მორჩა. ანუ პრაქტიკულად აი რამდენი ელემენტიც გვაქვს უკვე ამ კონკრეტულ მასივში, ავიღეთ და სათითაოდ უკვე დავბეჭდეთ ეს ელემენტები აქ. აი აქ თუ მივცეთ მაგალითად document write ეს არის კონკრეტული, ამ შემთხვევაში არამედ კონსოლში, არა უკვე output-ზე დაგვიწერს ამ კონკრეტულ მნიშვნელობას. ხო, აი გადაგვიბა ერთმანეთთან და მოდი მაგალითად წინ ყველას დავუწეროთ კონკრეტული რაღაც მნიშვნელობა, მაგალითად element და მერე plus keyword-ით მივაბად. და ამის შემდეგ მაგალითად ჩამოვაგდოთ შემდეგ კიდე plus ამას მივაწებოთ და HTML-ის PR tag-ი, რომელიც ყველას ჩამოგვიგდებს სათითაოდ და აი ახლა ამის კონსოლი რო ვნახოთ. HTML-ის სტრუქტურა აი ჩამოშლი. და ნახეთ, მაქვს element 1 PR, element 3 PR.
ელემენტ 4, ხო? მოდი უფრო კარგად რომ დავინახოთ. აი, აქ დავწეროთ უკვე ორი წერტილი, რომ მაგალითად ეს არის ეს კონკრეტული მნიშვნელობა. ანუ პირველი ელემენტია 1, მეორე ელემენტია 3, მეოთხე ელემენტია 4, მეხუთეა 5, მე6-ია 1.2, მე7-ია 2.2, მერვეა 0. და ხო და ამ შემთხვევაში ეხა მასივში ინდექსაცია იწყება 0-დან და ამ შემთხვევაში დაგვითვალა 8 ელემენტი, ანუ 0-დან 7-მდე არის 8 ბიჯი, ამ შემთხვევაში ტოლობა აღარ გვჭირდება და აქ უკვე ზუსტად დაგვითვალა 7 ელემენტი. კი ბატონო. ხო, всё. კაი, მოდი ეს იყო და ეხა რამე მაგალითად კონკრეტული რამე მაგალითი ავიღოთ, ხო? და გამოვიყენოთ ტაბების სისტემა, ანუ მაგალითად ავაწყოთ რაღაც კონკრეტული HTML-ი, სადაც გვექნება კონკრეტულად დაყოფილი და გვექნება სათაურები და სათაურზე დაჭერისას შეგნით შესაბამისი კონტენტი გვიჩვენოს, ხო? ანუ ამისთვის გავაკეთებ div მაგალითად class wrappers, სადაც მექნება ორი ელემენტი, div title სათაურები და div articles. და აქ მექნება სტატიები. ეხლა აი აქ ჩავწერ ესეთ რაღაცას. article 1 და ამას გავაკეთებ 4 ცალ ესეთ სტატიას. 2 და 3, 4. და ეხლა output-ი რა ვნახოთ? ბუტონები უნდა დაწერა. ხო? გვაქვს 4 ცალი ღილაკი და აი აქ გავაკეთებ ეხლა მე 4 შესაბამის კონტეინერს. div text block. ხო? და აქ დავწერ მაგალითად test 1, ანუ article 1 და ამასაც დავწერ 4 წელს, ხო? და ანუ ეხლა გვინდა ესეთი რაღაც, ანუ აქ ეს არის article მეორე, ეს article მესამე და ეს article მეოთხე. ეს პირველი, ეს მეორე, ესეც მესამე და ესეც მეოთხე. ეხლა გვინდა ესეთი რაღაც, რომ ანუ შესაბამის ელემენტს რო დავატყვევით, უნდა მოდი ცოტა ვიზუალურადაც ეს გავხსნილოთ, რომ თქვა კარგად გამოჩნდეს, ხო? wrapper და აი title-ში რომ ბატონ ელემენტებია, ანუ width სიგანეში იყოს ეს კონკრეტული 200 პიქსელი, სიმაღლეში იყოს 100 პიქსელი და border-ი კონდეს. border 1 pixel width. სიგანეში არ დავა, მოდი 100 პიქსელი იყოს და ესე იყოს 50. კი ბატონო. და ეხლა ეს article block-იც ესეთი იყოს, რომ border 1 pixel solid და აი აქ ეს ზედმეტი მაქვს. და აი ამასაც გავუკეთე ესეთი რაღაც. კარგით. და ეხლა გვინდა ესეთი რაღაც, ხო? ანუ, როდესაც მე ამას დავკლიკავ, უნდა გამოვაჩინო პირველი ელემენტი, როდესაც მე ამას დავკლიკავ, უნდა გამოვაჩინო მეორე ელემენტი, როდესაც მე ამას დავკლიკავ, უნდა გამოვაჩინო მესამე ელემენტი და როდესაც მეოთხეს დავკლიკავ, უნდა გამოვაჩინო მეოთხე ელემენტი. კარგით. პირველ რიგში მჭირდება ესეთი რაღაც, ხო? კარგი, ეხლა შემოვიტან მე აქ
library-ის, jQuery-ის, jQuery არის JavaScript-ის ერთ-ერთი library, ანუ რის საშუალებითაც, ანუ native-ზე აღარ გვიწევს წერა თქვა და რამე როცა კონკრეტული რაც შეგზები არის ბევრად შემოკლებული, ვიდრე თქვა ისე მოგვიწევდა მაგის გაკეთება. კარგი, არტიკლს გავუკეთეთ ესეთი რაღაც ჩვენ, ხო და ანუ ახლა გვინდა რომ სათითაოდ ყველა ტექსტი, ანუ რაც გვაქვს აქ, თავიდან default-ად იყოს დამალული, ანუ display none-ს. და თავიდან არ ჩანდეს. და როცა text blocks ექნება active class-ი, მაგ შემთხვევაში display block-ი გახდეს. ანუ ახლა ჩვენი ეს ტექსტიც არიელია, მაგრამ აი აქ თუ რომელიმე კონკრეტულ ტექსტს active-ს დავადებთ, მაგ შემთხვევაში გამოჩნდება ის. რომელსაც დავადებთ, დაგჭირდება ეს. ანუ ახლა გჭირდება რა, ხო? ანუ ამას წავშლი და ამას თავიდან ეს იყოს active. და მოდი relax-აც ესეთი რაღაც გავუკეთოთ, რომ title buttons active class-ის შემთხვევაში background color იყოს green. და როცა relax buttons class active ექნება, მაგ შემთხვევაში გამწვანდება, ხო? და ანუ ახლა გჭირდება ესეთი რაღაც, ხო? როდესაც ჩვენ ამ ელემენტს დავაჭერთ, უნდა ვიპოვოთ ამ ელემენტის ინდექსი, ანუ ეს რომელია და მე ზუსტად იგივე რაღაცაც გავაკეთოთ ქვემოთ, ანუ რაც არის ამ ელემენტის ინდექსი, აი აქაც შესაბამის ინდექსი უნდა ვიპოვოთ და იმ კლასს დავადოთ active. ხო? კარგი. მოდი ახლა წეღან ვახსენე JavaScript jQuery. და ახლა ვნახოთ როგორ მივწვდეთ JavaScript-ით რომელიმე კონკრეტულ HTML ელემენტს. ხო? ანუ ძირითადად როცა HTML ელემენტებს გვინდა მივწვდეთ, JavaScript-ისთვის იყენებენ attribute ID-ს, იმიტომ რომ ყველა უფრო მარტივია და მოსახერხებელი. ანუ არ დაგვაუწყდეს რომ ID-ს გამოყენება შეგვიძლია, ხო, ანუ არ შეგვიძლია ორჯერ, ხო, ანუ რაღაც ელემენტს კონდეს ID-s და აქაც ID იყოს ზუსტად ანალოგიური wrapper-ი. ამ შემთხვევაში ეს არ იმუშავებს. აუცილებლად ID უნდა გქონდეს ერთი და უნდა იყოს უნიკალური, რაც ანუ კლასების შემთხვევაში მაგალითად აი wrapper-ი შემიძლია გამოვიყენო ბევრგან. მაგრამ ID შემთხვევაში არა, ხო? ახლა მინდა ესეთი რაღაც, ხო? აი, როდესაც აი ამ relax დავაკლიკებ, ხო? პირველ რიგში მოდი ვნახოთ, როგორ მივხვდეთ იმას JavaScript-ით, როცა მე ამ კონკრეტულ ელემენტს დავაკლიკებ. მოდი ჯერ ეს გავაკეთოთ native-ად, ანუ jQuery-ის გარეშე და მე ვნახოთ ეს როგორ მუშაობს jQuery-ით, ხო? ანუ აუცილებლად უნდა გქონდეს ამის ID-ები. ანუ არა, ხო? ანუ ჭირდება ესეთი რაღაც. ანუ ამას გავუკეთებთ ახლა. ანუ გამოდი რომ class, ხო? და მაგალითად დავაკლიკოთ ან ჩვენ კონკრეტულ შემთხვევაში ამ ერთს და ერთს გავუკეთოთ რამე ID text 1. ხო? ჯერ როცა native-ზე წერთ, აუცილებელია რომ რას ვაკლიკებთ, ან document-დან get element by ID, ანუ ახლა ამომიღე ელემენტი, რომ ჩემი კონკრეტული, ანუ და ხო, აქ გამოვაცხადებ ვარ, მაგალითად element, ანუ ჩემი კონკრეტული ელემენტი უდრის ამას. და აი აქ ამ ელემენტ ფილებში გადავცემ უკვე ჩემი კონკრეტული მაგალითად text 1. text 1. და ახლა დავლოგო console log ეს ელემენტი. გადავიდე console-ზე. რა. ხო? ანუ ახლა აი გამიხსნა ის ჩემი კონკრეტული ელემენტი, რაც მე მინდა რომ ავიღო. ანუ აქ არის ის მეთოდები, ყველა რაზეც შემიძლია ვიმოქმედო ამ კონკრეტულ HTML-ზე. ნუ ხა ამის გარჩევა ამ შემთხვევაში არ რეალურია. და მოდი ვთქვათ რამე ძირითადები ვნახოთ ამ შემთხვევაში რა შეგვიძლია მივხვდეთ ამ კონკრეტული შემთხვევაში, ხო? და ახლა გვინდა ესეთი რაღაც, ხო? მოდი, როდესაც ჩვენ
აქ დავკლიკავთ. უბრალოდ შეტყობინება ამოვაგდეთ, ხო? ხო. და გვინდა ესეთი რაღაც, ხო? ანუ ეხლა გვჭირდება ისეთი keyword-ი, ასე ვთქვათ, როდესაც ჩვენ ხო? ანუ ახლა გვჭირდება ისეთი რაღაც, რითაც ჩვენ აი პრაქტიკულად ჩვენ Windows უსმენთ რამეს დავკლიკე თუ არა მე, ხო? ანუ და ეს არის ესეთი რაღაც, ან elements, ანუ ჩვენ ხო element ამ შემთხვევაში ჩვენ ელემენტია ტექსტი add ვერტამით ანუ ამ შემთხვევაში გვჭირდება event-ის მოსმენა, ანუ event-ია ის, რაზეც ჩვენ მოქმედებთ ამ შემთხვევაში click-out, ანუ დავსკროლავთ და ასე შემდეგ, ხო? ანუ გვჭირდება რომ მოусმინოთ events და ეხლა ხსნით ჭრილს და აქ ჭრილში ორ ჭრილში უკვე გადავცემთ კონკრეტულად რა events უსმინოთ, ანუ ამ შემთხვევაში არის click event-ი ჩვენი და click event-ის, ანუ როდესაც დავკლიკავთ functions, ვიძახებთ functions და აი უკვე აქ წერთ რა მოხდეს იმ კონკრეტული შემთხვევაში, რაც უკვე როდესაც დავკლიკავთ, მე მოხდეს, ანუ მაგალითად ამოვიდეს alert. Alert-ია რაღაც შეტყობინება, სადაც შეგვიძლია დავწეროთ click-id. ხო? და მოდი ახლა ჩვენ როდესაც ამას დავაჭერთ, აი, ამოგვივარდა და დაგვიწერა რომ click-id. ჩვენ დავკლიკეთ ამ შემთხვევაში. ანუ იმისთვის რომ მე რამე კონკრეტულ ელემენტზე click event-ი გამეკეთებინა, ანუ პირველ რიგში გამოვაცხადე რაღაც ცვლადი კონკრეტული ელემენტი მაგალითად და ამ ელემენტს მივანიჭე აი ჩემი დოკუმენტიდან აღებული უკვე ეს კონკრეტული ელემენტი. ეს უკვე ანუ ეს ელემენტი ამ შემთხვევაში მე მაქვს და ეხლა მინდა რამე კონკრეტული event-ის მოსმენა, ანუ ამ შემთხვევაში იყო click-ის და დავწერო elements დამიმატე event listener-ი, რომელიც მოусმენს clicks და clicks-ის შემდეგ რამე კონკრეტული ფუნქცია, სადაც მე უკვე ჩემი რაღაც ლოგიკას დავწერ, ხო? და ეხლა მოდი ეს ვნახოთ როგორ ხდება jQuery-ზე, ანუ native JavaScript-ს უნდა გვჭირდა ამისთვის. ანუ ახლა ტექსტის დაწერა, jQuery-ზე საკმარისი ანუ დოლარის ნიშნის დაწერა, ხსნით ჭრილს და ჭრილში წერთ ანუ ჭრალს და შემდეგ თუ ID ამ შემთხვევაში უწერთ ძიეს და თუ არა და უწერთ თუ კლასია უწერთ წერტილს. ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ გვინდა ID-ით. ხო? ანუ ამაზე ეხლა ვწერთ უკვე ანუ რას გვინდა რომ უსმინოთ, ანუ რომელ events გვინდა უსმინოთ, ამ შემთხვევაში გვინდა უსმინოთ click events, მე გვჭირდება function, ანუ რა მოხდეს ამ კონკრეტულ შემთხვევაში და აქ ამას აუცილებლად დავხურავთ და აი აქ თქვათ წერთ უკვე რა მოხდეს, როდესაც მე დავკლიკავ იმის შემდეგ. Click-id by jQuery. ხო? და ამას დავაკომენტარებ. ანუ დაკომენტარება ნიშნავს, რომ ეს კოდი ახლა აღარ მუშაობს. ანუ როდესაც მე ტექსტ ერთს დავკლიკავ, ამ შემთხვევაში უნდა მომივარდეს alert-ი, რომ click-id by jQuery. აი, დავკლიკე და click-id by jQuery. ანუ ამ შემთხვევაში განსხვავება არის native და jQuery შორის ის, რომ ანუ აქ წერ გაცილებით ნაკლებს და აქ წერ native და გაცილებით მეტს. ანუ ვიღაცა მიწვალა იმდენი იმისთვის, რომ მე ესე მოკლედ წერო და ჩემი დაწერილი კოდი ბოლოს, ანუ კომპილირდება ესე შედეგამდე. ხო? კარგი, მოდი ნელ-ნელა უფრო jQuery-ზე გადავიდეთ და jQuery-ს გავეცნოთ თან რა ხდება, ხო? ანუ პირველ რიგში ჩვენ არ გვაინტერესებს კლიკი, ანუ ეხლა უბრალოდ ამ ელემენტზე კლიკი ავხსენ, იმიტომ რომ კლიკ ივენტის მნიშვნელობას მივხვდრილიყავით და ეხლა გვინდა ესეთი რაღაც, ხო? ანუ როდესაც ჩვენ ამ ღილაკს დავკლიკავთ. ანუ ღილაკებს დავკლიკავთ, ხო? ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში გვინდა ბატონები. აი აქ რაღაც შემეშალა.
script აქ უნდა იყოს. ეს უნდა იყოს title-ში. Class active, ანუ ეს ახლა უნდა იყოს active-ზე მწვანე. Title. Title-ში button. ეს არის setting. ახლა CSS-ი ავაგჭირდება თქვათ. და ახლა გვინდა ესეთი რაღაც, ხო? ანუ პირველ რიგში ვაცხადებ $-ის ნიშანს და შეგნით წერ strings. ანუ როგორც CSS-ში შეგვიძლია parent child-ების ანუ თვისებით მიუწვდე, ანუ მაგალითად ამ შემთხვევაში მე ავიღებ აი ამ titles და აქაც არის კონკრეტული კლასი, ანუ ID შემთხვევაში იყო CSS, კლასის შემთხვევაში წერტილი ამ კლასში რო button tag-ია მაგაზე click function და მოვუსმინო დაკლიკების ფუნქციას და აი აქაც გავაკეთოთ ესეთი რაღაცა, როდესაც ჩვენ დავკლიკავთ ჯერ მივხვდეთ, რომ ჩვენი კოდი აუცილებლად ნამდვილად მუშაობს და კლიკით. აი, კლიკეთ. ხო? ანუ მე აი 4 ელემენტს, როდესაც ვკლიკავ, მაგ შემთხვევაში ეს კონკრეტული ელემენტი ხდება, ხო? ანუ ახლა გვჭირდება ესეთი რაღაც, ხო? რომ ანუ მე მაინტერესებს რომელ ელემენტს დავკლიკე, ანუ ინდექსით მე რამდენი ელემენტს დავკლიკე. ხო? ანუ ამისთვის გამოიყენება ესეთი რაღაცა, ანუ jQuery-ს აქვს ესეთ თავისი ჩაშენებული keyword-ი this და this ნიშნავს ამ შემთხვევაში იმას, მე რომელსაც დავკლიკე, ხო? ანუ ეხლა მე აქ არ ვიცოდი, რომელ ელემენტს ვკლიკავდი, ხო? ანუ უბრალოდ ჩემი ბრაუზერი ხვდებოდა, რომ მე ამ 4-დან, ანუ title-ის bottom ელემენტებს გადაყვა 1 2 3 4 და უბრალოდ უყურებდა ამათ click event-ებს. ანუ მე როდესაც ამათზე დავკლიკავდი, JavaScript-ი ხვდებოდა, რომ დავკლიკე. მაგრამ რომელს დავკლიკე, მაგ შემთხვევაში მაგას უკვე ვერ ხვდებოდა, ხო? და ესეთი რაღაც გავაკეთოთ, ხო? რომ მოდი ჯერ უბრალოდ რომელსაც დავკლიკეთ, მივხვდეთ იმით, რომ background-ი, ანუ რაღაც კონკრეტული ფერი შევუცვალოთ. ანუ ეს არის JavaScript-ის CSS მეთოდი. CSS მეთოდში როდესაც ვიზარდოთ, ანუ წერტილი და არის CSS მეთოდი, ხსნით ფრჩხილს და ფრჩხილში გადავცემთ პირველ ელემენტს, ანუ მაგალითად რა მინდა მე. და color და ფრჩხილის გარეთ წერტ ძიმეს და შემდეგ გადავცემთ რა ფერი უნდა იყოს. მაგალითად white. და აი აქ ხურავთ. ხო? ახლა მე როდესაც დავკლიკავ რომელიმე კონკრეტულ ელემენტს, იმ ელემენტის ტექსტი, ანუ article 4 უნდა გათეთრდეს. აი, გათეთრდა, ესეც გათეთრდა და ესეც გათეთრდა. ხო? ანუ ახლა აი this-ით ხდება უკვე მე რომელ კონკრეტულ ელემენტს დავკლიკე. ხო? კარგი. პირველ რიგში მინდა ესეთი რაღაც, ხო? ნუ თქვათ, ანუ თავიდან კი არის პირველი ელემენტი აქტიური და იყოს მწვანე, მაგრამ აი როდესაც მე ამ ელემენტს დავკლიკავ, მინდა რომ ამას ეს მწვანე აღარ იყოს და ეს მწვანე იმით არის უბრალოდ, რომ აი ამ ელემენტს ადევს აქტივი. აქტივს თუ წავუშლი, ამ შემთხვევაში აღარ იქნება მწვანე, ხო? ზუსტად იგივე რაღაც მინდა რომ გავაკეთო JavaScript-ით ახლა მეც, ხო? ანუ როდესაც მე რომელიმე, ანუ ამაზე click event-ი მოხდება, მინდა რომ აი ყველა ამ ელემენტს 4-ვეს, ანუ ეს ახლა 4 ცალიღილა კი მაქვს მე. აქაც jQuery-ს ესეთი, ანუ შემიძლია JavaScript-ით მე რამე კონკრეტულ კლასზე ვიმოქმედო, ანუ კლასი დავადო და კლასი წაუშალო. ესეთი ატრიბუტი აქვს. ელემენტი აქვს remove class და ხსნით ფრჩხილს, ანუ წერტილი, აი როგორც CSS-ის მეთოდი იყო, remove class და აი აქ უკვე, ანუ აქ ორ მაგ ჭრალს გადავცემთ თუ ერთ მაგ ჭრალს, მნიშვნელობა არ აქვს და remove class და უბრალოდ კლასის სახელი, ხო? ანუ ჩვენ შემთხვევაში გვინდა active. და ანუ ახლა მე სხვა აი მაგალითად ამას რო დავაჭერ, უკვე ამას დაიშლება active. აი inspect element-ში ჩავხედოთ ახლა ამას. აი HTML-ი, მოდი. და
ეს ჩვენი ვერაფერი. Right? და აქ მაქვს ხო. კი. და აქ უბრალოდ აქტივს დავადებ ისე, ხო? და ამ relax ეხლა ადევს აქტივ, ხო? და ეხლა ჩვენ ის ნებისმიერზე დაჭერისას ჩვენმა JavaScript-მა ამ 4 ელემენტს უნდა გადაუვაროს, ანუ გაიაროს 4 ელემენტი, ასე ვთქვათ. როგორც წერან for-ში გავდიოდით ციკლში ყველა ელემენტს ჩავთვალოთ, რომ ზუსტად იგივე რაღაც ხდება. რომ ეს 4 ელემენტი გადის ზუსტად მსგავს ციკლში და თუ რომელიმეს ადევს აქტივი, მაგ შემთხვევაში თუ ანუ ყველას წაიშლება აქტივი. დაკლიკვისას ყველა ელემენტს წაუშალე აქტივი და ზის უბრალოდ დავადე color red, no white. ხო? კარგი. ეხლა თუ აქ colors-კი აღარ დავადებ მე, ზის, ანუ კლასის წაშლა თუ შემიძლია, შესაბამისად დადებაც უნდა შემეძლოს. remove class წაშლის და class ნიშნავს, რომ უნდა დავამატო, ხო? ანუ მე თუ ამას დავაჭერ, ამ შემთხვევაში ყველას უნდა წაუშალო და ამ კონკრეტულს უნდა დავადო class active. რომ გამწვანდეს. და ანუ CSS-ში მიწერია იმის ლოგიკა, რომ ეს კონკრეტული ელემენტი გამწვანდეს. ხო? და ეხლა მოხდება ესეთი რაღაც. ხო? ანუ ამას რო დავაჭერ, რომელ ელემენტსაც ვაჭერ, ანუ ეხლა მოდი ამის ყველაფერს დავმალო, უბრალოდ ეხლა გავხსნათ HTML-ი და შევხედოთ ამ დროს რა ხდება. ჩამოვშლით, ეხლა ვიპოვოთ. ჩვენი ტაიტლები, ხო? ანუ სულ გვაქვს 4 ცალი ელემენტი, სათითაო ტაიტლებით. ეხლა ხდება ესეთი რაღაც, ხო? ანუ მე როდესაც რომელიმე ნებისმიერ კონკრეტულ ელემენტს დავკლიკავ, ამ შემთხვევაში article 1, article 2, article 3, ხო? ანუ დავაჭერ, ნახეთ. ანუ ეხლა ყველა ელემენტს წაუშალა აქტივი, მე რომელსაც დავაჭირე, მარტო იმ ელემენტს დაადო აქტივი. დავაჭერე article 3-ს, ანუ დაედო იმ მესამე ელემენტს, ანუ ზისით ამ შემთხვევაში მოგდიოდა ზუსტად ის, ხო? რომ ანუ ზის ჩვენ კონკრეტულ ელემენტს, რომელსაც მე დავკლიკე, ხდებოდა, რომ ეს იყო ის ელემენტი. და ერთი სიტყვით ეს არის, ანუ რომელსაც ვაჭერთ იმ ელემენტს ჯერ პირველ რიგში, მოყვება ეს რიგობით, ასე ვთქვათ, და ხდება ესეთი რაღაც. გამოვაჩინოთ ჩვენი JavaScript-ი. ამ title-ის შვილ ბატონებზე სულ ერთია რომელზე ახლა ამ სანამ აქ შემოვა, ამაზე კლიკის შემთხვევაში ყველა ამ relax წაეშლება class active და მერე უკვე ეს კონკრეტული ზის, ანუ რომელსაც მე დავკლიკე, იმას დაემატება class active. თქვა თუ გაინტერესებს, console.log აღმოგდის მაგალითად ზისში. როგორც წერან ჩვენი ID და იმასგან დავლოგეთ. ანუ მაგალითად დავაჭირეთ აქ. ზუსტად ანალოგიური რაღაც მოგივიდა აქ. ანუ ეს არის ოღონდ ის კონკრეტული ელემენტი, რომელზეც ანუ JavaScript-ით შეგვიძლია რაღაც კონკრეტული მეთოდებით ჩვენ მივწვდეთ ამათ, ხო? ანუ ახლა ამის სათითაოდ გარჩევა და ანუ აქ მოგდის ყველა უკვე ის ელემენტი, რომელსაც ჩვენ დავკლიკავთ. სათითაოდ. ნუ ეს ახლა ძალიან დიდი ინფორმაცია და ცოტა ჩემ ბრაუზერი ჭედავს. კარგი, ახლა გავაკროთ კონსოლი, გამოვაჩინოთ HTML-ი და დაგვრჩენია ისეთი გჭირდება ეგეთი რაღაც, ხო? კარგი, ანუ აქ ახლა ჩვენ ეს კონსოლოგი არ გჭირდება, ხანდაც გჭირდება, იყოს უბრალოდ ის დავაკომენტაროთ. ახლა ანუ ჩვენ რომელ ელემენტს დავაჭირეთ, მაგას მივხვდით. მაგრამ გჭირდება ეგეთი რაღაც, ხო? ანუ ამაზე კლიკის საშუალებით უნდა გამოვაჩინოთ, ნახე, აქ ხო გავაკეთე მე ერთი ბლოკი, სადაც მაქვს ტაიტლები, მეორე ბლოკი, სადაც მაქვს უკვე არტიკლები, ხო? და აქაც მაქვს 4 ცალი არტიკლი, ხო, ზუსტად.
სტატია, რაღაც კონკრეტული ტექსტები. და აქაც გვჭირდება ესეთ რაღაც, ხო? ანუ, როდესაც მე ამას დავაჭერ, აი აქ უნდა მოხდეს ესეთი რაღაც, ხო? ანუ, ამ არტიკლში უნდა იპოვოს, ანუ რომელიმე აი ამ ტექსტ ბლოკში, ანუ მაგალითად დავაჭერე პირველს, ხო აქ მე? ანუ აქაც ზუსტად უნდა იპოვოს პირველი ტეგი და მაგ კლასს დაადოს active და ხოლო დანარჩენ ყველა სხვას წაუშალოს active. გვჭირდება ესეთი რაღაც, ხო? ეს კი დავკლიკეთ. მაგრამ ახლა გვინდა ესეთი რაღაც, ხო? ახლა გვინდა გავიგოთ ინდექსით ჩვენ რომელ ელემენტს დავკლიკეთ, ანუ პირველს, მეორეს, მესამეს, მეოთხეს თუ მეხუთეს, ხო? ანუ ზისით ხო შეგვიძლია ჩვენ გავიგოთ რომელ ელემენტს დავკლიკეთ და jQuery-ს აქვს თავისი ჩაშენებული მეთოდი ინდექსი, რომლის საშუალებითაც ჩვენ უკვე გავიგებთ რომელ ელემენტს დავკლიკეთ, ხო? აი ახლა დავაჭიროთ 0 1 2 3, ხო? უბრალოდ ინდექსის ათვლა, როგორც ერაის შემთხვევაში ქონდა ინდექსაცია იწყება 0-დან, ამ შემთხვევაშიც იწყება 1-დან. და შეგვიძლია ესეთი რაღაც, ხო? ანუ ინდექსი ყოველთვის იყოს გაზრდილი 1-ით. აკეთებ დავკინდო 1 2 3 4, ხო? ანუ ახლა უკვე შემიძლია მე რომელიმე კონკრეტულ ელემენტს დავკლიკო, გავიგო რომელ ელემენტს დავკლიკე. კარგი ეს ყველაფერი და ახლა გვინდა შემდეგი რაღაც, ხო? აი აქ რა ელემენტებიც მაქვს. ზუსტად მაგ ელემენტებს მინდა, რომ ანუ ამის ინდექსით, ანუ მაგალითად აი აქ ინდექსით ამას 1 გადაეცეს რამე კონკრეტული მნიშვნელობა, ხო? და ახლა მოვიქცეთ შემდეგნაირად. ამასაც თავიდან და აი აქ დავიგოთ ეს, რომ ინდექსი აუცილებლად გვჭირდება. კონსოლი დავშალოთ. და ეგ თავიდან გამოვაცხადოთ. ცვლადი აქ ვარ მაგალითად index უდრის this index plus 1. და აუცილებლად უნდა დავხურო, ხო? ანუ აქ არაფერი არ გამკეთებია, უბრალოდ შევქმნი ერთი ცვლადი ინდექსი, სადაც მექნება ეს კონკრეტული ინფორმაცია შენახული. ხო, აი. რო დავლოგოთ. index აქაც ზუსტად ეს ერთის მნიშვნელობა მექნება. 1 2 3 4. ანუ რაც იქ ქონდა შენახული. იმისთვის რომ უკვე აქედან ინდექსით რომელიმე ელემენტს მე მივწვდე. ამას დავაკომენტარებ ახლა. და გავაკეთოთ ესეთი რაღაც, ხო? ანუ ახლა გვჭირდება მივწვდეთ აი ამ რომელიმე კონკრეტულ ჩვენ შემთხვევაში ამ ბლოკს. მაგალითად text blocks. როგორც ეგან დოლარის ნიშანი, მერე კლასი და text block. ხო? ეხლა აქაც თავიდან ყველა text blocks მოდი როგორც იქ დავწერეთ, ანუ article შვილ text block-ებს. აქაც გვინდა ესეთი რაღაც, ხო? რომ აი ყველას აქტივი რომელსაც ადევს, ანუ ამ შემთხვევაში, კაი, მოდი ჯერ ესეთი რაღაც გავაკეთოთ, ხო? გვინდა რომ აი აქ რომელ ინდექსსაც დავაჭირეთ, ზუსტად იმ ინდექსის კონკრეტულ მოდი იმ ინდექსის შვილი აი აქ დავლოგოთ, ხო? console log egg s და ინდექსით ელემენტს jQuery-ში შეგვიძლია მივწვდეთ egg მეთოდით. egg ხსნით შვილს და ამ egg პარამეტრში უკვე გადავცემთ ჩვენ კონკრეტულ ინდექსს. ანუ რომელი ელემენტი გვინდა. ამას გავწმინდო და ეგ დავაჭირე. აი, ეს უკვე არის ჩვენი კონკრეტული. ან მოდი x პარემ პირდაპირ კი არ დავლოგოთ. უბრალოდ გავუკეთოთ add class active და კონსოლოგი წავშალოთ. კარგი. ხო,
ერთ კლასის შემთხვევაში აუცილებლად ჭრილებში უნდა გადავცეთ, რომელ ელემენტსაც გვჭირდება. ხო და აქ აუცილებლად გვინდა იმის აღწერა, რომ ეს article არის კლასი. მაგას გამოვჭა. და აი, დაემატა 3, 4, ზუსტად ის კონკრეტული ელემენტი. 1, 2, 3, 4. ანუ, ეხლა დაგვრჩა ის, ხო? ანუ, ეხლა რასაც ვაჭერთ, всё, ანუ ნახე, აქაც რო შევხედოთ. კონსოლში. და inspect ელემენტში. აი, თავიდან, ანუ ჩვენ მარტო ერთ ელემენტს ადევს აქტივ, ხო? ანუ გვაქვს აი, ანუ ეს თვითონ იმას გამოვაჩენ. wrapper, title და articles. ხო? ანუ აქ მაქვს ღილაკები, აქ მაქვს ტექსტები. ხო? ანუ რომელ ღილაკსაც დავაჭერ, აქ იმ კონკრეტულ ინდექსის მქონე ბლოკი უნდა აქეთ მინდა გამოვაჩინო. და ეს ხდება შემდეგნაირად, აი აქ, ანუ როდესაც 2-ს დავაწვევით, აი ნახე. აი აქ მეორე ინდექსის მქონე. ხო. მეორე ინდექსის მქონე, ანუ ეხლა article 3, ანუ ეს ექიც ზუსტად იგივე პრინციპით მუშაობს. ანუ როგორც მასივში ინდექსაცია იწყებოდა 0-დან, ანუ ეგ ეს მენული ელემენტი ნიშნავს, რომ პირველ ელემენტს დაედება აქტივი, ანუ ეგ და 1 ნიშნავს, ანუ ეხლა მოდი აქ სტატიკურად ხელით დავუწეროთ და რომელსაც არ უნდა დავაჭიროთ, ჩვენ მაინც მეორე ელემენტი გამოჩნდება ყოველთვის. ანუ ამ შემთხვევაში აქ +1 ეს არ გჭირდება. და აქ მარტო ინდექსი დაგჭირდება. და აი აქ დავკლიკა უკვე შესაბამის, აი 4-ზე დაკლიკვისას გამოჩნდა 4, 3-ზე დაკლიკვისას 3. ხო? ეხლა დაგვრჩა ის, რომ უბრალოდ რომელ ელემენტსაც დავკლიკავთ ნებისმიერ კლიკის დროს, უბრალოდ აი ამ ყველა 4, აი როგორც ამ მწვანე ღილაკისას, ანუ ჯერ რო კლიკავდით, ხო 4-ვე ელემენტს უშლიდით ფერს. ნუ აქაც ზუსტად იგივე რაღაც გჭირდება, ხო? ანუ ეს კიდე თავიდან გამოვაცხადებ. articles, რომლის შვილიც არის text block. მაგის მან ყველა, ანუ ამის ყველა ელემენტს remove class active. ანუ აქ შეზღუდულები არ ვართ, რომ ორი ბრჭყილით უნდა ვწეროთ, შეგვიძლია ერთი ბრჭყალიც გავაკეთოთ. აი, ამ ბრჭყალზე ვამბობ, ანუ ეს შეგვიძლია ესეთი იყოს, შეგვიძლია ესეთი. ანუ ამას შეზღუდულები არ ვართ, ორივე შემთხვევაში მუშაობს, უბრალოდ დახურო არ უნდა დავაკვირდეს. კარგი. ეხლა მოხდება ესეთი რაღაც, ხო? ანუ დავაჭერ და შესაბამისი ტექსტი გამოჩნდება. ანუ ერთს რო დავაჭერ, ერთი ცალი ტექსტი ჩანს, ანუ ერთ ეს მეორე ღილაკს რო დავაჭერ, მეორე სტატია გამოჩნდება, მესამე სტატიას რო დავაჭერ, აქაც მესამე სტატია გამოჩნდება და მეოთხე სტატიას რო დავაჭერ, აი აქაც მეოთხე სტატია გამოჩნდება უკვე. ანუ და ეხლა ამის კონკრეტულ ლოგიკას რო ჩავხედოთ. მუშაობს შემდეგნაირად. ამას JavaScript და HTML-ს დავმალავ, რომ კარგად დავინახოთ. და აი, wrapper-ში ახლა მაქვს ორი ცალი ბლოკი, ანუ ერთი მაქვს title-ები და მეორე მაქვს article-ები, ანუ სათითაოდ სტატიები, ხო? ახლა ამ შემთხვევაში ახლა უკვე ერთ ელემენტს ადევს, განვიხილოთ პირველ შემთხვევაში, თავიდან შემოვიდეთ, ხო? პირველის ადევს active, ანუ ეს სტატიკურად ხელით დავუწერეთ active, ხო? ანუ როცა მე აი ამ article 2-ს დავაჭერ. დავაჭერე. ჩემი ფუნქცია შემოვიდა, ანუ მე რაც მიწერია, ანუ აქ ეს ღილაკები რაც არის, ბოტონებს, ყველას წაუშალა class active და მარტო იმას დაამატა, აი ამ ფრაგმენტმა შემოვიდა ყველა ელემენტს წაუშალა ამან remove class active და this
ანუ ამ კონკრეტულ ელემენტს უკვე რომელსაც მე დავაჭირე, იმას დაამატა class active. და ეს class active ის არის, რაც ჩვენ CSS-ში დავწერეთ. ხო? ანუ buttons თუ ექნებოდა buttons, თუ ექნებოდა class active, მაგ შემთხვევაში background-ის ფერი ყოფილიყო მწვანე. ანუ აქ შეგვიძლია შეგვიძლია ნებისმიერ რამე დავწეროთ. მაგრამ ფონტს გავადიდოთ ფედა, გავათეთოთ. გავა white. ანუ ყველა ელემენტს წაუშალა აქტიური კლასი და ამ კონკრეტულ ელემენტს დაადო უკვე აქტიური კლასი. და ანალოგიური ხდება აქეთაც, ანუ სამ CSS გავთიშავ. ხო? და ახლა მოდი განვიხილოთ უკვე მეორე ბლოკი, ანუ აი არტიკლები, სადაც თითოეული კონკრეტული სტატია ჩანს. ხო? ანუ აი აქ მე როდესაც დავაჭირე პირველს, აქ უთხარი ამ არტიკლის შვილ ტექსტ ელემენტებს, რომ ყველას წაუშალოს აქტიური კლასი, ანუ აქ ხო აქტივ კლასის შემდეგ ჩნდება ესეც. ანუ თავიდან ყველა არის აი display none და როდესაც აქტივადებს, ანუ ხდება display ბლოკი და მაგის ანუ აქტივს ენიჭება უპირატესობა, იმიტომ რომ უფრო კონკრეტული მიმართვა გვაქვს ამ შემთხვევაში. ხო, ანუ ეს ჩვეულებრივი CSS-ის ლოგიკა, ანუ არაფერი ამ შემთხვევაში, ანუ ეს კლასების მინიჭება, რომ პრიორიტეტი ამ შემთხვევაში აქტივს ენიჭება, ანუ ეს JavaScript-ი ამასთან არაფერს შუაში არის ამ შემთხვევაში. ანუ აქ ხო, და ახლა გავაგრძელოთ, ანუ როდესაც ამას დავკლიკეთ, ხო, ანუ ყველა article block-ის შვილ title-ს წაუშალეთ class active, ანუ ახლა ამას მეც ხელით თუ წაუშლი active-ს, ეს ელემენტი გაქრება. ხო, უბრალოდ აი ხელი წაშლის მაგივრად, როცა მე ამას ვაჭერ, კოდს ვეუბნები, რომ ამას წაუშალოს და კონკრეტულ ინდექსს, ანუ ამ შემთხვევაში ნახე, როცა მე ამას დავკლიკე, აი აქ ინდექსში შევინახეთ ჩემი კონკრეტული ელემენტის ინდექსი, ანუ მე რამდენია, ანუ ეს ხო არის პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე. იმის ინდექსი და ეხლა აქ ვეუბნები, რომ ინდექსით, ანუ ეს ek მეთოდი განსაზღვრავს მაგას, რომ ანუ ინდექსით მე რამდენიც არის და ანუ კონკრეტულ ინდექსს გადავცემთ, ხო? ანუ ეს ამ შემთხვევაში ეს ელემენტია პირველი, მეორე, მესამე და მეოთხე, ხო? ანუ ek ერთი ნიშნავს ამას. ანუ როგორც წეგან ნულის შემთხვევაში, ანუ მასივში apply იწყება და ნულიდან, ek-ის შემთხვევაში ზუსტად იგივენაირად ხდება, ანუ ნული ამისთვის ნიშნავს პირველ მდგომ ელემენტს, ხო? ანუ მენულე იქნება ეს პირველი ინდექსი, მეორე იქნება უკვე ეს პირველი იქნება უკვე ეს მეორე ინდექსი რიგით, ეს მესამე და ეს მეოთხე, ხო? კარგი. და მოდი ახლა ესეთი რაღაც გავაკეთოთ, ხო? თქვათ, როგორ შეიძლება ეს გავაკეთოთ ფუნქციაში, ანუ ეს რაღაც რო თქვათ, ანუ ახლა ეს არ დავწეროთ, ესე თქვათ, ხელით, ხო? მოდი გამოვაცხადოთ ერთი function. და functions დავარქვათ set index და აქ გავხსნათ ფუნქცია. და აქ დაგჭირდება შემდეგი პარამეტრები. ანუ პირველ რიგში გჭირდება პირველი კლასი, ანუ ამ შემთხვევაში პირველ რიგში დაგჭირდება გადავცეთ ინდექსი. ინდექსი, ანუ ანუ ამ კონკრეტულ ჩვენ შემთხვევაში მწვანე ელემენტების ინდექსი, რო ვიცოდეთ რომელი ელემენტია. ხო? შემდეგ გჭირდება ამ კლასის უკვე კონკრეტული სახელი, ხო? და მოდი ამას გავაკეთებ ესე, რომ აქ ავწერ ერთ ცვლადს. მაგალითად var articles parent და ეს უდრის ამას. article parent და ამას უბრალოდ დავაკოპირებ და ამას მივანიჭებ.
articles parent, ხო. და ეს ანუ აქ ხო კონკრეტული ელემენტი გვიწერია ჩვენ მაგალითად და ესეთი რაღაც შეგვიძლია ვთქვათ, ესეც გავაკეთოთ, რომ ანუ ეს ანუ გემოვნების ამბავია, ვინ უფრო გააკეთებს, მაგრამ მოდი მაინც ჩვენ ვიცოდეთ, რომ jQuery-ში ესეთი რაღაც არსებობს, ვთქვათ, აი აქ ავიღოთ ესეთი რაღაც, ანუ უბრალოდ articles დავტოვოთ. და ეს article ხო ჩვენი text box-ების შვილებია, ხო? და წერტილი და children მეთოდი ნიშნავს, რომ მოძებნის ამის ყველა შვილს და წაუშლის class actives და აქაც children ამის ყველა შვილის ინდექსით უკვე ეს, ანუ ეს დაგვიდებს აქ actives, ხო? და ანუ შედეგი აბსოლუტურად იგივე იქნება, აი აბსოლუტურად აქ 1 2 3 4 კი ბატონო და ეხლა ანუ აქ გადავეცით ინდექსი, ახლა დაგჭირდება აუცილებლად ელემენტი, ანუ articles ეს იქნება არტიკლების მთავარი ბლოკი, ხო? და ეხლა გჭირდება ანუ ინდექსი გვაქვს, არტიკლების ბლოკი გვაქვს. ხო, ანუ ეხლა ეს შეგვიძლია მთლიანად და ეს ლოგიკა წავიღოთ და დავწეროთ აქ. ხო? ანუ ინდექსი ამ შემთხვევაში უკვე, ხო? და აი, მოდი რო არ დაგაბნიოთ ახლა ამას ჩავაკომენტარებ. და აი აქ ნახოთ console log index და articles. ხო? და აი აქ გამოვიძახოთ ეს ფუნქცია set რო შემეშანოს დავაკოპირებ set index და აქ უნდა გადავწეთ უბრალოდ პირველი უკვე ეს ინდექსი, რაც აქ გვიწერია და მეორე უკვე ეს article parent-ი, რაც აქ გვიწერია, ანუ თვითონ მშობელი. და აქ ვნახოთ ახლა რა ელემენტი მოგვივა აქ. კონსოლის გავხსნათ. ანუ ეს ის article მოგვივიდა, ანუ თვითონ ელემენტი მოგვივიდა უკვე, აი ეს ელემენტი, ხო. და ინდექსი თავში იქნება. ესეც ინდექსი. ანუ ინდექსი ახლა დავაჭირებ მეორე ელემენტს, მაგრამ ანუ ეს ხო 10+0-დან იწყებს, ანუ პირველია მენულე და მეორეა პირველი. ეს მთლიანი ელემენტი და გჭირდება ესეთი რაღაც. ანუ ამას წავშლი. ამასაც წავშლი. და აქ გჭირდა უბრალოდ ეს articles, რაც აქ მომივა, იმათი შვილი უკვე. ხო? და აქაც ეს text ბლოკები აღარ მჭირდება. და ეხლა ჩემი ფუნქცია ემუშავებს ზუსტად მსგავსად. ხო, უბრალოდ ამ კონსოლს წავშლი მე აქედან, თორე დიდი ინფორმაცია იბეჭდება ძალიან და მე ჩემ კომპიუტერს აჭედიებს. 1 2 3 4, ხო? ანუ ეხლა ვთქვათ აქ უკვე დაგჭირდება ის, ვთქვათ თუ სხვა ბლოკის გვექნება, ამ შემთხვევაში დაგჭირდება რომ აი აქ ავწეროთ ეს და არა ვთქვათ ეს კოდი ისევ დავწეროთ ხელთავიდან. ნუ და აქაც ვთქვათ შეგვიძლია იგივენაირად გავიტანოთ პირველი ლოგიკაც, ხო? ანუ ინდექსი ვიცით, ხო? და ახლა შეგვიძლია ესეთი რაღაც მივანიჭოთ. აი, ავიღოთ title და აი ვარ buttons parent. უდრის უკვე ამ კონკრეტულ ტექსტს. titles. და აქაც იგივე რაღაც ხდება, ხო? ანუ რომელსაც მე დავაჭერ იმის შვილი იშლება. ხო, ანუ იგივე ლოგიკა ხდება აქაც. ამ კოდსაც მე წავშლი. და უბრალოდ ამ ფუნქციას გამოვიძახებ ისევ. და აი აქ მეორე პარამეტრად გადავცემ ბატონების parents. ანუ clients გავაკეთებ. აი, ზუსტად იგივე რაღაც ხდება. აქ ახლა მე რამდენი ელემენტიც არ უნდა მქონდეს. უკვე ამ შემთხვევაში
ჩემი ფუნქცია აკეთებს იმას, ხო? ანუ ნახეთ, ხდება ესეთი რაღაცა. როდესაც მე ამას პირველ ელემენტს დავკლიკავ, პირველ რიგში ვიგებ ინდექსს, რომელ ელემენტს დავკლიკე. ხო? აი აქ უბრალოდ მე შემდეგია, ანუ articles parent-ი, ანუ ელემენტების, ანუ აი ამ parent-ი, ამაზე ვლაპარაკობ. აი ამ article block-ზე და ამათი შვილები არის უკვე სათითაოდ ეს text box-ები. ხო? ეს არის buttons parent-ი, ანუ ეს title-ი ამ შემთხვევაში. ამათი შვილია სათითაოდ უკვე 4-ის და ეხლა ხდება შემდეგი რაღაც, ანუ ვიძახებ უკვე ორჯერ ამ ფუნქციას, ხო? ანუ set index. და ეხლა რას აკეთებს ჩვენი set index-ი, ხო? ანუ პირველ რიგში გადაეცემა ორი პარამეტრი, ხო? ანუ პირველია ინდექსი, ანუ ეს ინდექსი და ეს ინდექსი არ არის აუცილებელი. ანუ აქ შეგვიძლია დავაწეროთ მაგალითად element index. და უბრალოდ აქ უნდა გამოვიყენოთ იგივე წესა. სულადია ერთ ამით კონსოლს. დავხურო. ხო, ანუ აქ გადაეცემა ეს ინდექსი, ანუ აი კონკრეტული პარამეტრების ინდექსები. ამით კიდევ ნახოთ. ეს კონკრეტული ელემენტები ნახოთ თვითონ. ხო. აი მაქვს title block-ი და თვითონ აი ამ შვილების ინდექსებში მოდის ამათი რიგითობა, რომელსაც მე დავაჭირე უკვე. ხო? ეს ფუნქცია აკეთებს იმას, რომ აი article-ში მოდი ამასაც article-ს არა და აქ უკვე ეს არის. parent element და article-ში მოგივიდეთ, უკვე იქნება parent element, ხო? ანუ აი ამის შობლის ანუ ამის შევა children's ნიშნავს რომ უკვე ამ შვილებს მოძებნის და ამ შვილებს ყველას წაუშლის აქტიურ კლასს და უკვე ეკით რომელი ინდექსიც იქნება ეს ანუ აი დაჭერისას ეს ინდექსი ხო ვიცით და ზუსტად ამ ინდექსს გადავცემთ აქ პირველ ელემენტად ხო იმ ზუსტად ინდექსით იმ ელემენტს დაედება კლას აქტივი ხო ანუ ამ შემთხვევაში აი ინდექსი რო დავლობოთ console log index. და ეგ დავაჭიროთ. აი, მოვიდა მენულ ელემენტი. ანუ მენულე ხო ჩვენ შემთხვევაში ნიშნავს პირველ ელემენტს. ხო? და აქაც შევხედოთ. აი, ნახე. title-ში პირველ ელემენტს დაადო კლასი active და აი აქაც article block-შიც პირველ ელემენტს დაადო კლასი active. დავაჭიროთ ახლა article ors და აი ამ article-ის მეორე ელემენტსაც დაადო აქტივი და აი აქ title-ების ბლოკშიც მეორე ელემენტსაც დაიდო აქტივი. ნუ ეს გასაგებია ყველა შვილს რომ უბრალოდ აქტივს უშლით. ანუ მესამე შემთხვევაში ახლა ჯერ ყველას წაიშლება აქტივი და მერე კონკრეტულად სამს ედება. ოღონდ ეს ისე სწრაფად ხდება რომ ჩვენთვის ანუ თვალით ამის დანახვას პრაქტიკულად ვერ ვასწრებთ. და ანუ ანალოგიური ოპერაცია ხდება აქაც. ანუ ყველას უშლით აქტივს და მერე მარტო კონკრეტულ ინდექსს ვადებთ იმ აქტივ კლასს. კარგი. всё. კითხები არ არის. და მე თუ რაღაც იქნება მე მოიწერე. კაი. კოდს როგორ უშიარებთ?